S S S S Das ჩარი ბიტზე OG ჰა ახლა მოვიხვედრე ცოტა მძიმე წონაში. ვიცი მის მე შემატყობდი რო ვარ ფორმაში. ვიცი ბევრი რო ვარ ჯიშობს აქაც როლაში და მაინც ერთი რჩება მეფე ამ ეპოქაში. ხო და საქმე რაში არის ამასობაში? ცოტა წვილი შევიტანეთ ამ თაობაში. რა ხდებოდა ნეტა ხო აქ ჩვენ არ ყოფნაში და ადრე ძებნილები ახლა და მოდაში. ახლა მოვიხვედრე ცოტა მძიმე წონაში. ვიცი მის მე შემატყობდი რო ვარ ფორმაში. ვიცი ბევრი რო ვარ ჯიშობს აქაც როლაში და მაინც ერთი რჩება მეფე ამ ეპოქაში. ხო და საქმე რაში არის ამასობაში? ცოტა წვილი შევიტანეთ ამ თაობაში. რა ხდებოდა ნეტა ხო აქ ჩვენ არ ყოფნაში და ადრე ძებნილები ახლა და მოდაში. პიზდეც ბაზა მე რო აქ ვიწყებ ბაზარს. ისმენ ახლა ლიკას ბიტზე ვკლასა ხო. არ ვწერ იმისთვის რომ მივწვდე მასას, მისწორდება წერა წესით უნდა მივხვდე მაგას. ბიჭო მე რამდენად ყვები შენ აქ ისმენ ამბავს, არ გამაწყვეტინო მე აქ რო დავიწყებ ახსნას. ზურგს უკან მიმე თუ და გიშენს ტალახს, ჯვარი ცალკე თუა სადმე უნდა მიყვეს ფარას. ხერხი ჯობს საქმე არ იხმარ ძალას, ბიტზე ფლოუ და თან იწყებ ქანავს, შეაფასებს ამას ვინმე ნახავს, ეგ წონა უკვე შენ აქ ისმენ მძიმე მასას. მე რო ვბაზრობ რა თემაზე და სიჩარე აქ ბიტზე და სცენაზე. ვიცნობს ხალხი თავის როლს აღწევს, მიგრძნობს გული რომ თავის ენიც აღწევს. ჩემს აზრებს გადმოგცემ და დავწერ, შენც ისმენ ჩვენ ტრეკს რო დავაგდებთ. არც არაფერს ვაკლებთ და არც ვამატებთ, ყველა წინაღობას ჩვენ თავს გავართმევთ. დალაგებულ საქმეს კაცები არ ვრევთ, ჩვენს მიმართ ცოტა მოწიწება გვართევს. მეორეჯერ თქვა არ უნდა ერთხელ ნათქვამს და სულ აკეთე ის რაც შეშვენის ქართველს. ახლა მოვიხვედრე ცოტა მძიმე წონაში. ვიცი მის მე შემატყობდი რო ვარ ფორმაში. ვიცი ბევრი რო ვარ ჯიშობს აქაც როლაში და მაინც ერთი რჩება მეფე ამ ეპოქაში. ხო და საქმე რაში არის ამასობაში? ცოტა წვილი შევიტანეთ ამ თაობაში. რა ხდებოდა ნეტა ხო აქ ჩვენ არ ყოფნაში და ადრე ძებნილები ახლა და მოდაში. ახლა მოვიხვედრე ცოტა მძიმე წონაში. ვიცი მის მე შემატყობდი რო ვარ ფორმაში. ვიცი ბევრი რო ვარ ჯიშობს აქაც როლაში და მაინც ერთი რჩება მეფე ამ ეპოქაში. ხო და საქმე რაში არის ამასობაში? ცოტა წვილი შევიტანეთ ამ თაობაში. რა ხდებოდა ნეტა ხო აქ ჩვენ არ ყოფნაში და ადრე ძებნილები ახლა და მოდაში.